ახალ გაზრდა დიზაინერის ხაისნაღი შექმნილი სამოს ნინო ხეიძემ გუშინ საღამოს ხელოვნების ცენტრ მარკ არჩი საკუთარი ნამუშევრები წარმოადგინა. ქართული ნაციონალური სამოსის მოტივებზე შექმნილ კოლექციას მოდელიორმა სახელით შესაბამისი მოუძებნა. ქართულად ჩამოქსოვილი გრძნობები. 16 კოსტიუმი სწორედ ამ სახელწოდებით გაერთიანა. ქალბატონებისა და ბავშვებისათვის მოქსოვილი კოლექცია მარკ არტის მოდელებთან ერთად პატარებმაც წარმოადგინეს. ნინო ხეიძემ ნაციონალური სამოსის შექმნისთვის პატრიარქის სპეციალური ჯილდოც მოიპოვა გასულ წელს. Ერთადერთი სარი ხელის ნამუშევარი დიდი ხანი უნდა ძალიან სადღაც ორი თვე გააჩნია კოსმოსში და ერთ თვეში გამიკეთებია მთელ სულს გულსდებ ემოციებს და ეს არის უბრალოდ როგორც ხელოვნების ნიმუშამდე დაყვანილი